საქართველოს მწერალთა ხელოვანთა და საზოგადო მოღვაწეთა საერთაშორისო აკადემია გულანის ორგანიზებითა და თბილისის მერიისა და საქართველოს მწერალთა კავშირის მხარდაჭერით აფხაზეთისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა, რომელიც აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებს უკავშირდებოდა. ღონისძიების მონაწილეებმა და ორგანიზატორებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს 92-93 წლებში აფხაზეთში განვითარებული ტრაგიკული დღეები. პატივი მიაგეს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული მეომრებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის ხსოვნას და აფხაზეთში მშვიდობიანი გზებით დაბრუნების იმედი გამოთქვეს. ღონისძიების ორგანიზატორებმა აფხაზეთის ომის მონაწილე ექიმები თამარ მეფის ენდალმითა და თამარ მეფის ჯვრით, გამორჩეული პედაგოგები, ღვაწმოსილის წოდებით, აკადემია გულანის დიპლომებით, აფხაზეთიდან დევნილი სხვადასხვა სფეროში მოღვაწე წარმატებული ადამიანები და აფხაზეთის ომში დაღუპული გმირების ოჯახის წევრები სხვა საპატიო სიგელებით დააჯილდოვეს. საღამო საქართველოს მწერალთა ხელოვანთა და საზოგადო მოღვაწეთა საერთაშორისო აკადემია გულანის პრეზიდენტი და ორგანიზატორი ნაირა მარშანია უძღვებოდა. შეხვედრას უმაღლესი საბჭოსა და აფხაზეთის მთავრობის წევრები ესწრებოდნენ. ღონისძიების დასასრულ საქართველოს ერთიანობისთვის გაწეული განსაკუთრებული ღვაწლისა და შემოქმედებითი მოღვაწეობისთვის ნაირა მარშანია საქართველოს მწერალთა კავშირის მიერ ილია ჭავჭავაძის სახელობის ენდალმითა და ოქროს მედლით დაჯილდოვდა. ჩვენ ყველამ ვიცით, აფხაზეთელებმა და სრულიად საქართველომ სექტემბერი როგორი მძიმე დღეა ყოველი ქართველისთვის და განსაკუთრებული ჩვენთვის. და აი ამ ღონისძიებაზე იყო მოფერება, მოგონება, მონატრება, რა თქმა უნდა ნოსტალგიაც და რაც მთავარია ჩვენ გავიხსენეთ ჩვენი ღირსეული გმირები, რომლებმაც თავი შესწირეს ქართულ-აფხაზური ურთიერთობის გამტკიცების საქმეს. მათი სახელები ოქროს ასოებით ჩაიწერება. თაობიდან თაობას გადაეცემა მათი გმირობის შესახებ. ბევრი სახელი შეიძლება უწოდო ასეთ ღონისძიებას, აფხაზეთის მონატრება, დაბრუნების დიდი იმედი. მე მინდა უსურო საქართველოს ასეთი სიყვარულის სავსე, იმედის სავსე დღეები და მე ვიცი რომ სექტემბრის თვე მძიმე თვე არის დევნილებისთვის, მაგრამ მინდა რომ სექტემბრის თვე ერთიანობის დღე იყოს. ჩემი შვილი შვილები უკვე ახლა 32 წლის გახდა და მეორეც. სულ ეკითხებიან, სადაურები ხარ? ჩვენ სოხუმელები ვართ, მაგრამ თბილისში დავიბადეთ. და როცა უჭირთ, როცა არ მოდიან ვიანამდე, ჩვენ ვიცით, რომ გმირთა მოედანზე არიან და ბაბუას უზიარებენ. აი, გეუბნებით. აი, მთელი ღამე ზიანი და თუ რამე უჭირთ, იმიტომ რომ კაცი მაინც იცით, სულ სხვა ის არის.